სხვადასხვა აქვე ისიც უნდა ვახსენოთ და არ დაგვამიწყდეს რომ ხვალ არის ბორის აკუმინთან შეხვედრა გადასარევ მწერალთან ნუ რამდენი თაყვანისმცემელი ყავს საქართველოსში 250 გადზე მეტი არეთეო ამ სტუმრობისთვის ძალიან ბევრი შრომა იყო საჭირო და ქართული წიგნის ეროვნულმა ცენტრმა ყველაფერი გააკეთა იმისთვის რომ ხვა ჩვენს დედაქალაქში დაინტერესებულ ადამიანებს საშუალება ჰქონდეთ მასთან შეხვედრის. ამ შეხვედრას უმასპინძლებს ილიას უნივერსიტეტი. საღამოს 7 საათზე იწყება ეს შეხვედრა. დათო შენ შეხვდი მას ხო? ლაშქარში და ლონდონში. მე უცნობები ვიყავით ქართული ეროვნული წიგნის ცენტრის ხელმძღვანელმა ქალბატონმა მედია მეტრევმა. როგორ შეაბა ეჟვანი ასე ვთქვათ ბორის აკუნინს რომ ის ჩამოსულიყო თბილისში. ეჟვანით ჩამოვიდა. ეჟვანით ჩამოვა. თუმცა იქ იყო მცირე კაზუსიც, რომელზედაც ჩვენ ვერ ვისაუბრებთ გასაგებია. დრო თუ დაგჭა, აკონინზე თქვი, ორი სეზონი მნიშვნელოვანი მისი სტუმრობა, როგორც ყველაზე საინტერესო ავტორი. გეოგრაფიკის წარდგენა ძალიან მნიშვნელოვანია რამის, მაგრამ არა უშო. რა დაგაქვს მაინც კარგია. ესე იგი, აკონინთან დაკავშირებით მინდა თქვა, რომ ეს თვითთავისთავად აი აკონინის ტიპის მწერალი მისი ლიტერატურის და მისი წიგნების ასეთი პოპულარობა ზუსტად იმის დადასტურებაა, რომ საბჭოთა კავშირის დროს არსებობდა ძალიან არასწორი დიფერენციაცია და ეს გარკვეულწილად ნაწილი იყო პროპაგანდის, რომ ლიტერატურად ითვლებოდა რაღაც ამოჩენებული ჟანრები, რაღაც საერთოდ არ ითვლებოდა პირიქით. აკუნმა დაამტკიცა, რომ ნებისმიერ ჟანრში შეიძლება დიდი და ნამდვილი ლიტერატურის შექმნა. ეს არ არის შემთხვევითი, თუ გავითვალისწინებთ, რასაც წერს რა ტიპის რა ჟანრის ლიტერატურაში საცქმის აკუნი, რომ ასეთი პოპულარულია თელს სოფლიოში, ეს არ არის მხოლოდ რუსულენოვანი სამყარო და სივრცე. ქართულად ხვაშო შეიძლება ვწერი, მე მგონი მიხო მოსულიშულმა თარგმნა პირონა, შეიძლება ვწერი. ერთი 6 თუ 7 წიგნი უკვე გვაქვს. ანუ ქართულადაც შეგვიძლია წავიკითხოთ, მაგრამ ერთ-ერთი უპირატესობა და პრივილეგია რაც დაგვს რუსეთის იმპერიისგან არის რუსული ენა. თვითონაც აქვს საშუალება რუსულად წაიკითხოს. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი სიამოვნება ორიგინალში. ბატონო ხო, რო რუსულად კითხა და არასწორი მიმაჩნია, სხვადასხვა რაც ხვალ მოხდება, ეს მე მგონი ამას პატრიოტისთან და ევროპულ არჩევანთან კავშირი არ აქვს, რომ აკუნინის ესთან შეხვედრა უნდა იყოს რუსულ ინგლისურ ენოვან. ეს მე სხვა მოვლენა მგონია, ხა არ ვიტყვი, მე რიდება ამის თქვა, მე რაც მგონია, მაგრამ რბილად რომ ვთქვა, ვიტყვი, რომ მეტი შრობა, იმიტომ რომ შეიძლება მისი არჩევანი იყოს, არ ვიცი. ძალიან მეეჭვება, რომ მისი არჩევანი იყოს ისა, ბალერტო. მე ის უფრო მეეჭვება, ხა აკუნის რაღაც დომოდა და არა, არა, გადაეფიქრებია ჩვენი ხათი. აკუნის სტუმარია, მასპინძლებს ეს დამო კიდებული აკუნის სტუმარია, თუ აკუნის ეთქვიო ინგლისურად უნდა გველაპარაკო ქართულებსო, ის რა თქმა უნდა ინგლისურად შეგვიძლია ვივარაუდოთ ერთგვარი პოზიცია შეიძლება იყოს აკუნინის მხრიდან, რომ ის ჩამოდის. ის არის მოდერატორი არის თუ არსებობს მაია ჯაგი, რომელიც არის გარდიანე ძალიან ის არის მოდერატორი და ალბათ ამისგან, მაგრამ თავისუფლად საინტერესო რომ რუსი მწერალი, რომელიც ენა ძალიან გვიყვარს, რუსი ავტორისა რუსულად, ის მინდა რომ მოვისმინოთ სწორედ მის მშობლიურ ენაზე, თუ შესაძლებლობა გაქვს გავიგოთ ის. გაგერკვიათ, იქნება რაშია, ზოგი ხო არის. არა, ისე მაგოთ. მე ერთი ვიცი რომ ძალიან დიდი მადლობა უნდა უთხრათ ორგანიზატორებს ქართული წიგნის ეროვნულ ცენტრს. ძალიან დიდი მადლობა თავისუფლად. ილიაუნის უნივერსიტეტს იმისთვის რომ ასეთი მნიშვნელოვანი მოვლენისთვის ნამდვილად ყველაფერი გააკეთეს. ასეთი ამბავი მოხდა თუ აი ლონდონში როცა ნახეთ აკუნინის იგი ხარებას 90-ური საფერე წაუღეთ, რომელიც არის იცით რომ ზესტაფონშია დაბადებული აკუნინი და ანუ მის მშობლიურ გარემოში ხარობს ეს ვაზი და მოყავთ ეს ღვინო და აი რომ გადავეცით ისე გაუხარდა აი სიხარულისგან ხო აი გაოგნდა რომ ესე აი აწარმოიდგინე ადამიანი მაინც სუსტია ხო დიდი მწერალიც სუსტია რომ ესე ამაზე იზრუნოს რომ ზუსტად ზესტაფონური ღვინო დაელია და აი რომ გადავეცით აი გაბწკნებული რომ წამოვიდა უცებ ხელი შემოვიდა ამ დიალოგში და ეს ბოთლი გაქრა ვინი იყო ის? ცოლი, ალბათ. ასე რომ არ ვიცი მან დალია თუ არა 90-ული საფერე ეს გენიალური ღვინო და ხვალ ესე იგი ვისაც ექნება საშუ განსაკუთრებული პატივის შემოვიდა, ასეთი კითხვები არის. ვინით მივიდნენ? 90-ული საფერე მიათონ, იმიტომ რომ დაურგენელია. დალია მან თუ როგორ წამალი ისა ჩაუტანეთ ჩვენ და ნუ არ ვიცით რა ვის დარჩა ცოლს თუ თვითონ აკუნის და ასე რომ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი საღამო იქნება ხვალ 7 საათზე იწყება თუ არ ვწდები თვითონ სხვა შეშ რა საინტერესო მოვლენაა რომ მე ჩემი თვალით მაგ განახი ნორდოსტის დროს გახსოვთ ალბათ ნორდოსტის ცნობილი საშინელი ამბავი მოსკოვში და ესე იგი რომ მიმდიარო ეს არ იყო დამთავრებული ასე ტრაგიკულად იცით რომ დახოცეს ადამიანები ყველა სხვა შეშ რუსებმა ასე იციან ხოლმე პუტინმა დახოცა თავისიანები სხვის ყველა დახოცა და ესე სანამ ეს მოხდებოდა გამოდიოდნენ პირდაპირ ეთერში ეგრეთ წოდებული ინტელიგენციის წარმომადგენლები. მათ შორის იღებდა მონაწილეობას ბორის აკუნინიც და აი მე თვითონ მაგ ნანახი ეს ხო მარტო რუსეთში შეიძლება მოხდეს. ლაივში ლაპარაკობდა ბორის აკუნინი, უცებ თქვა ასეთი ფრაზა: ეწერა
Boris Akunin pisatzen da etzera laparakobda problem am problemaze am tematikasan dakavshe da utsetko asati shekitkva dasvaro rato a rusvel chechnebs an sardot rato a rusvel sva khals ikneb raunda tamat ikneb resitkhoven ris gam midits adamiani amukidero zomamde asati shekitkva dasvaro ai sulat gulsfelat da ერთი შეხედვით მიამიტურათ, აი მოდით ვკითხოთ რა უნდა და უცებ აი ჩემს თავს ტელევიზორში უყურებდნენ გაქრა წარწერა ბოლსაძე დაეწერა გრიგორი ჩხატიშვილი მისი ესე იგი ნამდვილი სახელი და გვარი ეგასო სა დამატა უნდა ეჩივლათო სასამართლოში უნდა წასულიყო ლონდონში თქვა ეს გახსოვს გითხარო პუტინმა აიძულა რომ გაეხსენებინა მისი ქართული წარმომავლობა ესე იგი იმდენ იმიტომ რომ აიძულა ხო რომ ესე იგი როცა აკრიტიკებდა მას მის კრიტიკას კი არ უსმენდნენ და იმას კი არ უსმენდნენ რას ამბობდა რეჟიმის პუტინის რეჟიმის წარმომავლობა არამედ პასუხობდა რომ ეს ქართველი და იმიტომ გააკრიტიკებს ანუ იმას კი არ ისე ესე საზოგადოებრივი აზრის ხო პუტინის ცნობილი შეხვედრა ინტელიგენტებთან სადაც ამბობს რომ ნუ ხა პაკულინი რატო გააკრიტიკებ ჩვენი ძალიან გვიყვარსო მაგრამ ნუ ხო ვიცით რომ ქართველია და ბუნებრივია ომის შემდეგ რუსულ-სეთქუცა საქართველოს ომის შემდეგ ბუნებრივი მას აქვს ესე ვთქვი ნაციონალური პრეტენზიები რუსეთის მიმართ ხო ესე ფაქტია რომ ვეღარ ბრუნდება ნუ აღარ ბრუნდებოთ აღარ ბრუნდება ხო ინგლისში მეგური არჩევანია მისი რომ რუსეთში აღარ იცხოვროს ხო ნუ გასაგებია სადაც ასე დისკომფორტულად გზნობს ადამიანი თავს და წერილში ძალიან რთულია რა სადაც ამდენი სიძულვილია იმ გარემოში ცხოვრება ძალიან ძნელია მით უმეტეს ასეთი მწერლისთვის ხო მით უმეტეს ასეთი მწერლისთვის და ესე იგი როგორც გითხარით 6-იან 7 თარ ის არის თუ მართლა არსებობს გაჩნდა ესე იგი როგორც ბაიამოს აუდიტორია რომელიც ესე იგი აღარ კითხულობს უკვე რუსულად ხო გასაგებია მათთვის მაგრამ მე არ მინდა რომ ეს აღმოჩნდეს ჩვენი ცუდი მეტიჩობა ანუ ესე იგი ხო გესმით რა შემო მეც ბავშვობი და 12 წელს ვიყავ პირველად რომ რუსეთის იმპერიის წინააღმდეგ აქცია მოვაწყეთ 12 წელს მაგრამ რუსულიენ ამ შემთხვევაში არ უნდა იყოს ხო იცი ისა მიუღებელი ხო მაგრამ რომ მოიტანა რომ ახალგაზრდა ინგლისური უკვე გასაგებია ვიდრე რუსული და არა გასაგებია მე უბრალოდ ეჩვი გამიშტო რომ სხვა მიზეზი არ იყოს მეთქი აქ თორე თორე თუ ამის გამო ხდება რომ აუდიტორიამ არ იცის რუსულენა გასაგებია მაშინ შეიძლება რუსულ წერილთანაც ინგლისურ დალაპარაკება მას სხვა ენაზე მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმედია რომ ამ ენაზე იქნება თუ ინგლისურად იქნება მეგრულად თუ მართლა ძალიან დიდი ბედნიერება რუსულად ხო დიდი სიამოვნებელის გამო და დიდი მადლობა ორგანიზატორებს და ყველას და ამ მედია მეტრეულის ძეგლი დავდგათ მეგონი მოვიდა დრო აქ დატარა ბიუსტინი და სუ იყოს აქ მაიყოს მეორე მედიას ძეგლი დასრულდა ჩვენი ჩვენთვის განკუთვნილი დრო მეგობრებო მადლობა ყველას რუსულად წიგნები გირჩიეთ